Rugby akaurobas me Leoni Wan me Keti da me Acho moksaveli khvela. Lesbosit kven sasorat. Kairos Cup organizatsiis kampaniis kurti, sadats moragbeebi gaetiandnen kata omert zavadobis tsinaamdeg da ki qvelas baxsos es kampania. Ano aravitari zavadoba gaomojus tanastorobas chamara. Ese ya yama gvitkha chven ro kharto samsareuloshi tu khali da katsi akhertemen tanastorobaso es arisu qvelaze es arakvia tvalnatsnivi magaliti tanastorobis zo chven mkhriv Levas, sabe que respirou tudo na gaúcha? Sabe que o cara da três Levas, que ele vai saber drogo cheio, leva hambúrguer, ele vai absolutamente para jazzar. Da hora da hora, me dá que então gada o tudo três, cheio hambúrguer, escorci, os cabelaze, cabelaze clássico da original Louis Fox. Escorci, Marta Vib, show com a sua cola, Mari, eu vi, tá? E Gruzno, Horchis, Gamos. Tá, o que você vai? Tá, o que você vai? Come on! I'm going to go to the house. I'm going to go to the hospital. Ყველას მოგვიწოდებთ, მოიყვანეთ ბავშვები რაგბიზე, ათამაშეთ რაგბი და ჩართეთ ისინი ბოლბაგურ სამყაროში. Yes! რაგბი აკაურობასო! Ორცელი ამოვაწერეთ და ზემოდან წაუსვით დოგვი. სანამ კეთ მოგიყვანეთ ესოუსი როგორ გავაკეთებ, მე დავჭრით სალათის უცას. Hi everybody. I'm going to go to the iceberg. Sami და 4 სოუსი აისბერგის სალსა და ცელი და მე მე გაცილებით საინტერესო რაღაცას გაჩვენებ აქ მაქვს ჩედარის ყლები რომელიც საოცრად აძლევა ჰამბურგერის ფორმას Come on Sara, kiedy to pure sucho zdarzy, to czuję, że dał uspod pirueli gachuli hamburgery z azbą.
ხანდაკელი გინდა? Come on. ეს შენ მაშინ. ეს მე. არის კიდე ის. აა, რაგბის კარი გავაკეთე. ვა! დავიწყეთ. ესე იგი, ჰამბურგერის ჭამის თემინუსი რა არის ხოლმე? იუცია მუღამი. მუღამი. აკულად ვისა? აკა ფარზე ცოტა გაფრულის. ფარზე მუღამი რო ვისურებით ბოლომდე. ძალიან გიხდება სხვა შორის ეგ. ზადოა. აბა 1 2 3 go. ეს არის ფადერტი გამგილი ჯანსაღი. აბული ამას მას გულში ვერ გაიგეთებენ. ყველა შემთხვევაში ამას ესე არ დაგოფედრებით, მაგრამ ეს ეცი აქვს ამოგეს. ლევან მოგეწონა? ერთი მინუსი. ცოტა იყო. აა, გამა. როაია? ხო, აი აქ ამას დაგვი, რაგბი აქვს. ამ ადამიანს რაგბი აქვს, თაში აქვს, ბარში გაქვს ყველგან საზრობის მიუხედავად. ამ ზარელოშიც კი შემოიტანა. Yes. და ყველაზე მთავარი, 12 ნოემბერს შუადღის 3 საათზე ჩვენ ნაკრები ეთამაშება იაპონიას და ამიტომ 12 ნოემბერს შუადღის 2 საათიდან ყველას გელოდებით მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ერთად ვიმღეროთ საქართველოს ჰიმნი და ერთად უკომაგოთ ბორჯგალოსებს. რაგბი აკავდებას.